საერთოდ მქონდა ეს ჩანაფიქრი სულ რომ ინდოდა ჩვენს თანამედროვე ქალზე გამეკეთებინა ფილმი რომელსაც აი ყველა ის პრობლემა აქვს რითიც იმდროინდელი ქალი და პრაქტიკულად გამოდის რომ დღევანდელი ცხოვრობდა მე ბევრი ფიქრი იყო პროფესიაზე ბოლოს და ბოლოს შევჩერდი ჟურნალისტზე, იმიტომ რომ ასე გადავწყვიტეთ, რომ მე ჟურნალისტის პროფესია მოიცავს პრობლემებთან, თანამედროვეობას, ცხოვრებასთან კავშირს. და აი ასე დაიბადა იდეა ამ ფილმის გადაღების. და ორი რამე იყო ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ერთი ის სოციალური სპექტრი, ანუ ქალების პრობლემები, სულ სხვადასხვა, სხვადასხვანაირი ქალი და მეორე წარსულის პრობლემა, ანუ დედა გადასახლებული პოლიტიკური რეპრესიების დროს დაბრუნებული გადასახლებიდან და აი მასთან ურთიერთობა, ეს ორი რამე იყო კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი. ფილმის გმირი სოფიკო მე არ მიძებნიე უბრალოდ იმის გამო რომ თავიდანვე როდესაც წერდით სცენარს მე სოფიკოზე ვფიქრობდი ანუ აი სოფიკო იყო პირდაპირ არჩეული მისი სახე მისი პლასტიკა საერთოდ აი მისი როგორ ლაპარაკობდა როგორ ყველაფერი ეს მართლა მომწონდა და მინდოდა რომ აი ის ყოფილიყო ფილმის გმირი, ამიტომ არც კასტინგი ქონია, არც საერთოდ არაფერი არ მიძებნია ამ მიმართულებით. ქალბატონო, დიახ, მაპატიეთ. სახში არავინ აკავს დამხმარე ამდენი რომ იყო. რომ მკავს სწორედ იმიტომ იმებს. მყავს კი არა, მთელი არმია მყავს. მართლა? ქმარი, 4 შვილი, 2 ძიძა და 5 შვილი შვილი. ვინო წროდის მოასწარით ამდენი? მოასწარი აბა. ბებია ჩემი იტყოდა, სწორმა სწორს რითიაჯობა და ქმრიდა შვილითაო. მაპატიეთ ქალბატონო, კიდევ ერთ შეკითხვას მოგწევთ. ქვენო გაგიკვირდებათ მე კორესპონდენტი გახლავართ გაზეთიდან. კორესპონდენტი? მე მერაშვაში ვარ. მე არსად არ მუშაო. სახლში ვზივარ და ოჯახს ვარი. კინოში მე არ დავდივარ და თეატრში. კეთილი ქალბატონო, მე სწორედ ეგ მაინტერესებს. იქნებ ჩამოვჯდეთ აი ამ სკამზე. თქვენ ცოტას დაისვენებთ, სულს მოითქვამთ. ჩამოსაჯდომად კი არა, თავის მოსაფხანად არ მწალია. ბევრად ძნელი იყო დედის როლზე გმირის შერჩევა, იმიტომ რომ ეს იყო დედა ჩემი პრაქტიკულად ჩემთვის და დედა ჩემი რაღაც ისეთი იდეალური სახე იყო ჩემთვის, ну, არაჩვეულებრივი პიროვნების, თუ გარეგნობით, თუ შინაგანად და ვერ მოუძებნე მისი შესატყვისი მსახიობით, ან ასაკითთან და ბოლოს აი ეს ვიფიქრე, რომ დედა ჩემის მეგობარი ვისაც რამდენიმე წელი თავიდან ერთად იყვნენ გადასახლებაში, ქეთუსე ორახელაშვილი, ჟენია მიქელაძის მეუღლე, თავისთავად მისი ისტორიაც იგივე იყო, რაც დედა ჩემის ისტორია. ისიც ასე გადაასახლეს, ის კიდევ უფრო ახალგაზრდა იყო, 21-22 წლის იყო, როცა გადაასახლეს ულამაზესი ქალი. და მთელი მისი ცხოვრება მაშინ გათავდა პრაქტიკულად, მერე უკვე საერთოდ სხვა იყო და მაგრამ ის მსახიობი არ იყო და არც ვიცოდი ეს რანაირად როგორ შეიძლება მომხდარიყო. ძალიან მიყვარდათ ამ ეს ჭოჭეკი ტუშეს ვეზახდი ასე და მივედი და ვუთხარი რომ აი ასე მინდა ფილმის გადაღება და ხარ და ისეთი საოცრება იყო ჩემთვის რომ აი ერთი წამით დაფიქრდა და მაშინ უნდა მითხრა რომ ნუცასთვის მაგას როგორ არ გავაკეთებო თუ ნუცას სახე უნდა განვასახიერო ანუ დედა ჩემის რა მოგივიდა სოფი? ხომ არ დამიბერდი? ასევე არამსახიობი იყო სოფიკოს ქმარი არჩილი გია ბადრიძე. ესეც საინტერესო იყო. აი გიას რაღაცნაირად მე უბრალოდ ფიქრობდი ტიპაჟზე
საერთოდ ქცევაზე, ისევ და ისევ აი ურთიერთობებზე და იგია ის პერსონაჟი იყო, რომელზედაც ჩვენ წერდით. Да, разнаერათ აი ესეც ესე მოხდა, რომ გიესაც შევთავაზე და ისიც разнаერათ უბრალოდ დათანხმდა. ეს მთავარი გმირები ასე შეიკრა. Але. Куда завидет? Хо, куда завидет? Медашен. Медашен. Намдвили профессионали Софи Козгарда и Жанри Лолашвили. Да мართლა მგონია რომ მართლა ძალიან საინტერესო სახე შექმნა და აი ორივე სოფიკოც და ჟანრის ამხრივ მართლა განსაკუთრებულები იყვნენ, იმიტომ რომ ძალიან დიდი არეალი ქონდა იმპროვიზაციას, აი მსახიობის იმპროვიზაციას ფილმში და ძალიან ბევრი რამე აი პირდაპირ ადგილზევია მსახიობის მიერ მოფიქრებული და გაგზა მე მგონია რომ ეს კარგია საერთოდ და ფილმსაც რაღაცა მე სიმდიდრეს აძლევს. ფილმის მთავარი პრობლემა, რა თქმა უნდა, მაინც არის ქალის მე მაინც ვიტყოდი ალბათ მუდმივი პრობლემატიკა, რომელიც შეიძლება თან ზოგჯერ მწავდება, ზოგჯერ ნაკლებად აქტუალურია საზოგადოებაში. აი ქალი მისი როლი ოჯახში ურთიერთობა ქმართან და მისი სოციალური მდგომარეობა, ანუ სამუშაო, საქმე. არ მესმის. ესე იგი თქვენ თვლით, რომ მე წერა აღარ შემიძლია. აბა რას ამბობ, ზოფიკო? წერილების განყოფილებისათვის. შენზე უკეთეს ვის ვნახავ. მაგრამ დაფიქრდი. სახშიაც მოელაპარაკე თქვენებს. ქალი ხარ მაინც. შვილებისთვისაც მეტი დრო გექნება. მერე რაც არ უნდა იყოს არჩილი ცოდვა. მე მაშინვე ფიქრობდი, რომ საქართველოს ეს პრობლემა აი ასეთი კუთხით იდგა. ის კი არა ქალს ემუშავა თუ არა. ეს პრობლემა თითქოს არ იყო, მართლა საბჭოთა კავშირში თუ რამე იყო პროგრესული, ასე ვთქვათ, ეს თავიდანვე იყო ის, რომ ქალი ისევე მუშაობდა როგორც კაცი და ამ მხრივ რაღაც განსხვავება ქალსა და კაცს შორის თითქოს არ იყო. მეორე რამ იყო მაშინაც თვალშისაცემი, რომ კაცს ჰქონდა უფლება, ასე ვთქვათ, და შესაძლებლობა, რომ სამუშაოში ჩაედო სული, გული, დრო, ყველა თავისი შესაძლებლობა და ქალი უნდა ყოფილიყო უბრალოდ, ну, წასულიყო სამსახურში, მოსულიყო და მერე თავარი მისთვის მაინც ოჯახი უნდა ყოფილიყო. მე მეგონა რომ მიხვდებოდი რაღაცას. რას უნდა მიხვდარიყავი? რასთან რომ მე ასეთი ცხოვრება აღარ შემიძლია. ხო, იმ დროს მართლა არ იყო ასეთი პრობლემატიკა საბჭოთა კინოში და სხვათა შორის აი ყველგან, აი იგივე ამერიკაში, სადაც ფილმს ნახო დიდი წარმატება ჰქონდა, ის უწერდნენ პირველი ფემინისტური ფილმი საქართველოდან. მე კიდე ჩემიც ვარ ფიქრობდი, რომ ეს ფემინისტური ფილმია. როდესაც ფილმი ჩავიტანეთ მოსკოვში და ეს ნუ ყველა მიცის რომ იმ დროს ფილმის მიღება ხდებოდა მოსკოვში გოსკინოში და სანამ იქ არ დაესმებოდა ასე ვთქვათ შტამპი რომ ფილმი მიღებული ეს პრაქტიკულად არ არსებობდა. ძალიან დიდხანს გაგრძელდა ფილმის მიღების პროცესი, ძალიან დიდხანს და
ну су гаутавებელი მსჯელობა იყო შეიკრიბებოდნენ მსჯელობა მე რე უფრო მაღლა უფრო მაღლა თანდათან იწევდა დონე იმათ ვისაც უნდა ენახა ფილმი და ასე ვთქვათ მიეღო ის და ბოლოს აი ესეთი შემოთავაზება იყო ჩემს მიმართ გოსკინოში ისეთ რო მოდითო აი ამოიღეთო მთელი ეს ქალები რომლებიც ინტერვიუებს ადგენ და დედის ხაზი და იქნება შესანიშნავი ფილმი იმის შესახებ, აი ის ოჯახის ისტორიის შესახებ და როგორ მოხდა რომ ასე დაშორდნენ ერთმანეთთან. ეს მართლა სასაცილო იყო, მაგრამ მთელი ჩანაფიქრი ჩემი სწორედ ეს იყო, აი ამ გადახვართვაში იყო მთელი არსი ფილმისა და არა იმაში რომ ერთი ოჯახის ისტორია მომეყოლა. მაპატიეთ. მე გაზეთიდან ვარ. თქვენ გწერდით? მიუხვდი. ძალიან წუხა რომ შეგაწუხეთ. რას ბრძანებთ რა შეწუხება? მადლობთ, მე არაფერი არ მჭირდება. კი, მაგრამ ქალბატონო, ხომ გითხარით რომ მე არაფერი არ მჭირდება? იმდენად აი არა თანმიმდევრული იყო პოლიტიკა სენზურისაც კი საბჭოთა კავშირში იმის მერე რაც ფილმმა მიიღო დიდი პრიზი იტალიაში მას მერე მას საბჭოთა კავშირის ეს სახელმწიფო პრემია რაც მაშინ დიდი იშვიათობა იყო და ეს უცნაური რა მოხდა მართლა რომ უცებ და დაასახელდა საუკეთესო ფილმად იმდენს და ასე შემდეგ ერთ სიტყვით ესე მოხდა ეს ამბები. სანდრებოში საინტერესო ის იყო რომ როდესაც ფილმს მე იქ მარტო ვიყავი სულ ეს მაშინ ძალიან ვიყავით რაღაცნაირად აი აუტსაიდერები თუ შეიძლება ასე ვთქვათ ვიყავი მარტო ნუ არავინ არ მყავდა ასე ვთქვათ გულშემატკივარი საბჭოთა საელჩოსინ საერთოდ არ იღებდნენ არაფერში მონაწილეობა და საერთოდ ვერც წარმომედგინა რომ იქ ვინმე აღნიშნავდა ფილმს რაღაცნაირად ესეთი განწყობა მქონდა მე თვითონ და უცებ იმ დახურვის დილას ადრე ტელეფონის ზარმა გამაყვიდა ავიღე ტელეფონი და მე ლაპარაკებ ფესტივალის დირექტორია ძალიან ესეთი საინტერესო კაცი იყო სულ პატარა ტანის გინო ძუკელი. ეგეთი აი როგორც წარმოგვიდგენია იტალიელი, აი ზუსტად ეგეთი იყო, ძალიან აქტიური და ძალიან დინამიური და ესეთი ჟესტიკულაცია ქონდა, რომ ცხაპასხუპით ლაპარაკობდა. აი ამ ცხაპასხუპით ლაპარაკეთ მე უნდა მე ნინო და ფრანგული იტალიურით. ფრანგული მაინდავაც კარგად არის, ცოტა, ამიტომ თან ფრანგულად მაინდა ძირითადად იტალიურ მურებს სიტყვებს და ერთ სიტყვით იმის ლაპარაკიდან გავიგე, რომ გრან პრემიო. Ну, გავიგე, რომ დიდი პრიზი. მართლა ესეთი იყო ჩემთვის სიხარული და შოკი და სასაცილო ამაში ის იყო, რომ მითხრა, რომ ოღონ ძალიან გთხოვდა ერთ სიტყვით მიიღეო გრან პრიზი, დიდი პრიზი და ოღონ ძალიან გთხოვა არავის არ უთხე, იმიტომ ჩვენთან ესაა საიდუმლოა, სრული საიდუმლოება არის და საღამოს რომ გამოცხადდება, აი მაშინ გაიგებს ყველა. ნუ მე ვთქარი, კარგი თქო რა თქმა უნდა, ცხადე ამას დავთანხმდი და მე გავედი სასაუზმოთ იქ სასტუმროში ყველა ფესტივალის მონაწილეები ერთ რესტორანში ვსაუზმობდი დილას და ვსადილობდი. აი შევედი თუ არა სასაუზმოთ, იქითკენ ისხდნენ პოლონელები ერთ მაგიდასთან და იქიდან ერთმანეთზე ესე მიკეთებს რომ გილოცავ. მე ჯერ ვიფიქრე რაღაცა სხვა რამე შესაძლოა გამე. მე მეორე მხრიდან ფრანგები წავდნენ ერთ სიტყვით აღმოჩნდა რომ ყველა მიცოდა.
აბსოლუტურად თელმა დარბაზმა და ყველა მონაწილემ იცოდა საიდუმლო. და მაშინ მე ჩემთვის ვამბობდი, რომ ეს ყოფილიყო საიდუმლო იტალიურად. ყველა უნდა იცოდეს და გეგონეს რომ დაემესხნან. დედიკით. რომ შეიძლებოდეს ყველაფერს თავიდან დავიწყებდი. ეს ფილმი შემდგა თქვა თამამად, რომ დღეს სოცხალია. საქართველოშიც აი ეს ჩემთვის ყველაზე შეიძლება სასიხარულო ეს იყო, იმიტომ რომ მე არ მგონია რომ ჩემი ფილმები გამოსვლისთანავე რაღაცა ისე იყო აღქმული საქართველოში, როგორც მე მქონდა ჩაფიქრებული. ესეთი შეგრძნება მაქვს და აი ეხლა თბილისის კინოფესტივალზე შარშან აჩვენეს ეს ფილმი, რაღაც მომცეს პრიზი მსოფლიო კინემატოგრაფში შეტანილი წვლილისთვის და აჩვენეს ფილმი. და ისეთი საინტერესო იყო აი ამ ირანში მართლა, ნუ გაჭედილი დარბაზი და ფილმის მიღება და მე აი რას ამბობდნენ, რას მეუბნებოდნენ მაყურებლები და საერთოდ როგორი იყო აღქმული ფილმი, მართლა რაღაცა ძალი და ყველა მეუბნებოდა, რომ აი ეს შეღეს თითქოს ამ წუთას არის გადაღები. მაგრამ რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, რომ აი შარშანდან წელს ეს ფილმი აჩვენეს ნიუ-იორკში, აი როდესაც იყო ქართული კინოს დიდი რეტროსპექტივა, მერე სან-ფრანცისკოში, მერე ვაშინგტონში, მერე სამხრეთ კორეაში, მერე ბირმაში, აი სადაც მე ვიყავი. ეხლა აი ამ წუთას აჩვენეს ჰამბურგში, იქამდე ბერლინში. ერთ სიტყვით, აი მართლა დიდი არეალი ასეთი მსოფლიოსი და ყველგან აჩვენებდნენ ფილმს და უბრალოდ აჩვენებდნენ კი არა, კიდევ აი ისევ. ნუ მაგალითისთვის გეტყვით, რომ სან-ფრანცისკოში თუ ვაშინგტონში ზუსტად აღარ მახსოვს, მაგრამ ერთ-ერთმა კინოკრიტიკოსმა მკითხა სულ სხვა რაღაც ფილმის საუნდტრეკზე, რომ აი ეს საუნდტრეკიო მაშინ არისო გაკეთებული. მეუთხე რა თქმა უნდა, აი მე გაოცებული ვარ, იმიტომ რომ აი ეხლა რომ დაიწეროს ეს ამერიკაში ასეთი მუსიკა და საერთოდ მთელი ხმოვანი მხარე ასე რომ გააკეთოს, ეს გახდებო ნამდვილი ჰიტიო.